საღამოში დობისა გმადლობთ რომ გვიყურებთ. გადაცემის დასაწყისში მოკლე რემარკა პრეზიდენტზე რეგიონებზე და პრეზიდენტის ვოიაჟებზე რეგიონებში. შესაძლოა არც ერთი მოვლენა ისე ზუსტად არ ასახავს საქართველოში არსებულ მდგომარეობას, როგორც მიხეილ სააკაშვილის რეგიონებში ვოიაჟების გაშუქება საინფორმაციო პროგრამებში. ერთის მხრივ პრეზიდენტის სიყვარულით გულანთებული ადამიანები, რომლებიც მორცხვად უგემიან ქვეყნის პირველ პირს, ცდილობენ ხელით შეეხონვას, ააკოცონ და დალოცონ. მეორე მხრივ ისინი, ვინც რჩეულთა რიცხვში ვერ მოხვდნენ და შესაბამისად არც პრეზიდენტის კოცნის ღირსნი აღმოჩნდნენ. პირველი კატეგორია ეგრეთ წოდებული ნაციონალური არხების საინფორმაციო გამოშვების გმირია. მეორე მხოლოდ მაესტროზე, მეცხრე არხზე, კავკასიაზე ან ინტერნეტში გავრცელებულ ვიდეოებში ჩანს. სამყარო ორად არის გახლეჩილი დუალიზმის ფილოსოფიის საუკეთესო ტრადიციებში. თუმცა არსებობს გამონაკლისიც, მაგალითად ქალბატონი როზა წყაბელია სოფელ საიშიდან. ბოლო ორი დღის განმავლობაში მისი ისტორია მთელმა საქართველომ გაიგო, ამიტომ თავიდან მოყოლას აზრი არ აქვს. აქ ისევ საინფორმაციო სამსახურების დამოკიდებულებაა მნიშვნელოვანი. პრეტენზიები არ ამაქვს. ერთი წუთი. რა არის თავხედო? ზაშვები. ზაშვები თავხედო. მომეცი, როგორ არის გიჟი ავასკები გადაიდა? რა არის ეს? როგორ იქცები? ოცდაოთხი ივლისის გადაღებულ ამ კადრებში კარგად ჩანს, როგორ მიათრევენ მოხუცებულ ქალს, რომელსაც მის სოფელში ჩასულ პრეზიდენტთან საკუთარ პრობლემებზე საუბარი სურდა. ნაციონალურ არხებს ცხადია, ეს სცენა არ უჩვენებიათ. უკმაყოფილო ხალხი მათი პროფილი არ არის. ამ არხებზე პრეზიდენტის სტუმრობა მწალინჯიხაში ყოველგვარი ხმაურის გარეშე ჩაიარა. მიხეილ სააკაშვილი ადგილობრივ ოჯახში ხვდა და მთავრობის გეგმებზე ესაუბრა. არც კახეთში, არც სამეგრელოში, არც არსად, როცა ასეთ სტიქია, ყველაფერი პრობლემებს მოაკლოთ. ნაკლები რაღაცები შეიძლება სამთავრობო უწყებების კუთხით და რაღაც სხვა კუთხით გავაკეთოთ, მაგრამ ყველაზე უფრო გაჭირებულები ხარ იმის გამო, რომ სტიქია და ეცეთავზე კარეთაც შეიძლება დარჩეთ. ყველაფერი როგორც ყოველთვის, წალენჯიხაში ყველაფერი კარგადაა. პრინციპში ვერავის დაადანაშაულებს, შესაძლოა ვივარაუდოთ, რომ ცენტრალური არხების გადამღები ჯგუფები როზა წყაბელიას ინციდენტს არ შესწრებიან, არც ინტერნეტში გავრცელებული კადრები უნახავთ, არაფერი იცოდნენ მომხდარის შესახებ და შესაბამისად ვერც ამბავს მოყვებოდნენ. თუმცა 25 ივლისს გაირკვა, რომ ეს ვარაუდი მცდარია. სიუჟეტებში, რომლებიც როზა წყაბელიასთან პრეზიდენტის სტუმრობას მიეძღვნა, მისი შეურაცხყოფის კადრებისაა გამოყენებული. ანუ ყველამ ყველაფერი იცოდა, უბრალოდ ყურადღების ღირსად არ ჩათვალა. ან უფრო ზუსტად, თუ ვიტყვით, ცენტრალური არხებისთვის საიში არაფერი მომხდარა მანამ, სანამ ეს პრეზიდენტს არ დასჭირდა. თუ ცდები შევამოწმოთ. დღეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გამოაქვეყნა განცხადება, რომელიც 16 ივნის პრეზიდენტის ანაკლიაში სტუმრობისა 75 წლის წინარა აბულაძის ცემის ფაქტს ეხება. განცხადებას აბულაძის 20 მეზობელი აწერს ხელს. წერილობით ვადასტურებთ 2012 წლის 16 ივნის ჩვენი მეზობლების აბულაძეების ოჯახის დარბევის ფაქტს. ვადასტურებთ, რომ მართლა მიუვარდნენ გადაცმული პოლიციელები პატრულის მანქანებით, რომელთა რაოდენობა აღემატებოდა 10-15 პირს. მათ მითითებებს აძლევდა ზუგდიდის პოლიციის სამართლოს უფროსის მოადგილე ლექსო თოდუა. პირადად თოდუამ სცემა წინარა აბულაძე ჯოხით. შემდეგ ის შეათრიეს სახლში და გვესმოდა მათი განწირული კივილის ხმა. შევეცადეთ მიშველებოდით, მაგრამ უფლება არ მოგცეს და გვიბრძანეს დაშლა. პრეზიდენტის ესკორტის გავლის შემდეგ პოლიციამ დატოვა აბულაძეების ოჯახი და ჩვენ საშუალოდ შევედით. ნახეთ დასისხლიანებული წინარა აბულაძე და მისი შვილიშვილი შოკში ჩავარდნილი ელენე აბულაძე. ამ ფაქტის ისტორიას ვადასტურებთ ხელმოწერი და იმედი გვაქვს მიხედავთ შულკდარ მოხუცს. სამწუხაროდ ამ შემთხვევაში სამსახველი ვიდეო მასალა არ არსებობს. ჯერჯერობით არც პრეზიდენტი ჩასულა აბულაძეებთან. შესაბამისად ალბათ არც ნაციონალური არხები მოყვებიან მის ამბავს. ეს იყო რემარკა. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში კვლავ ჟურნალისტებსა და ხელისუფლებაზე არჩევნების მოახლოებასთან ერთად ზეწოლა თავისუფალი მედიის წარმომადგენლებზე ძლიერდება. მატრიცაში გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი ლაშა ტუგუში. ვიცოდა შემადგენლობა მოსმისთვის, არც კი ვიცი რომელი ერთი ამბით დავიწყო, მაგრამ დავიწყოთ იმით, რაც დღეს მოხდა. კიდევ ერთი განცხადება პროკურატურას მაესტროს სატელიტური თემშების დაყადაღებასთან დაკავშირებით. მე რამდენი განცხადებაა უკვე ეს ბოლო დღეებში? ოფიციალურად მეორეა, მაგრამ ვიცი რომ ზარდება სხვა განცხადებებიც და ისინიც აპირებს. თუ არის პასუხი რა? პასუხი ჯერჯერობით არ არის, მაგრამ იქნება აუცილებლად და მე დარწმუნებული ვარ რომ დღეს თუ ახალ ჩვენ საკითხს გადავწყვეტ ისე როგორც თხოვს სამართალი, რეალურად თხოვს სამართალი და სამართლიანობა დარწმუნებულია იზენებს. რა თქო და ეს დარწმუნებული რომ სამართლიანობა იზენებს? რამ დაგარწმუნდა? იმედად დიდი სიმართლეა და
იმხარეს, აბშეთქოშ მაესტროს ხარეს, იმდენად დიდია ინტერესი საზოგადოების, იმდენად ერთიანია მედია, ის რომ დამოკიდებულ მედიას, იმდენად ნათელია პრობლემა, იმდენად დიდია მუხტი, რასაც მე ვადებნით ხოლმე. და ეს მაძლევს საფუძველს ვიფიქრო, რომ ჩვენ ამ ზოლას ავწერთ მოვიგებ, უბრალოდ მე მაინტერესებს რამდენად რამდენად სწრაფად მიზდება ხელისუფლება ამას და გადადგამს ზონებს. ლაშა, პარალელურად, იმის პარალელურად, რომ ანტენები და აკადრეს სულ უფრო ხშირია ფაქტები, როდესაც პრეზიდენტის ვიზიტისას რეგიონებში ჟურნალისტებს უბრალოდ არუშვებენ, არასწრებენ იმ შეხვედრებს, მოსახლეობასთან იქნება ეს. ნუ პრაქტიკულად ინფორმაცია ყველა მხარეს იკეტება, თუ ეს ისეთი ჩემი სუბიექტური. არა, სუბიექტური არ არის, თუ გახსოვთ ადრეც პრეზიდენტი მოძრაობდა, დაძდებდა მას ის არხები, იმ არხები ჟურნალისტები დაყვებოდნენ, რომლებსაც აკონტროლებენ. შემდეგ რაღაც შეხვედრა შედგა, დავიწროვდა, მხოლოდ პრესამსახური დაყვებოდა, მაგრამ ეს რა გამოსავლე მე არ ვიცი, მართალი გითხრათ, თუ შემთხვევით სამი წააწყდება სხვა ჟურნალისტი, ან სხვა ტელეკომპანიის, ან გაზეთის ჟურნალისტი პრეზიდენტს, რომელიც ძალიან ისე სწრაფად მოძრაობს ხოლმე, და ასე ვთქვათ, მოინდომებს გარკვევას ვითარებაში, როგორც წესი მას ხდება ძალიან სერიოზული წინამდებარე, ან გამოაგდებენ იქიდან ფაქტები არსებობს, როდესაც ჟურნალისტი, რომელიც შევიდა იქ, აღმოჩნდა, გამოაძევეს ფიზიკური ძალის გამოყენებით, არის ცემის ფაქტებით. არა ერთი და ორი, ასე არა ერთი და ორი, მეორე ჟურნალისტი სამხრეთის მხრიდან ჩამოთვლილია რამდენიმე შემთხვევა არის კონკრეტული. კი, როგორ არა, ახლა ჟურნალისტისთვის ხელი შეშლის ფაქტები იყო რამდენიმე ათეული, და რაც უფრო რთულდება სიტუაცია და რაც უფრო იზრდება ტემპი გადაადგილებისა, მით უფრო იზრდება რაოდენობა. რას მალავს ხელისუფლება? მე ხელისუფლება არჭირდება თავის პიარის, ასე ქვია, პიარ კამპანიის დროს არჭირდება შეკითხვები. ეს ნიშნავს, რომ მათ არ ჭირდებათ ადამიანების ფიქრი, აზროვნება, იმიტომ რომ შენ გეშინია უხერხული შეკითხვის, გეშინია ჟურნალისტების, ეს ნიშნავს, რომ შენ გინდა შენი მოქალაქეები აქციო რობოტებად და მონებად რა. თუ როგორ შეიძლება, რომ შენ არ დაუშვა მთავარი პროცესში, ანუ არჩევნების პროცესში, და ეს ხო საარჩევნო კამპანიას არა ჩვენ? ხო, ფაქტიურად ის ხდება, თქვა ტირილი, ეს ყველაფერი საარჩევნო კამპანია. პირობითად ხდება, თქვა 100 ადამიანს და ჟურნალისტები იმისთვის არიან, რომ ეს მოუყვნენ ბევრად უფრო დიდი რაოდენობის ადამიანებს. მაგრამ არა, მას ჭირდება ის თვალი, რომელიც ასე თქვა მისი კონტროლის ქვეშა, ის ყური, რომელსაც ის აკონტროლებს, და ის ტვინი, რომ სათი საკონტროლებს, და არა სიმართლე, ეს არის პრობლემა. საერთოდ ნორმალურ სიტუაციაში პრეზიდენტები ნორმალურ ქვეყნებში საარჩევნო კამპანიების დროს, როცა ისინი მოძრაობენ, ან პრემიერ-მინისტრები, როგორც წესი ასეთ შეხვედრების შესახებ წინასწარ აწყობენ. რა შეიძლება მეტი ჟურნალისტები და ისე. ახო, წინობენ, ვალდებულება აქვთ, მათ უნდა თქვან, იმიტომ რომ ეს არის ლეგიტიმური უფლება მედიისა, იცოდეს სადაც მედის პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, და ჩვენ უნდა ვიცოდეთ სად მედის უნდა დადონეს ინფორმაცია იმისათვის, რომ მე გადავწყვიტავთ, მინდა არ გვინდა, გავაშუქებთ არ გავაშუქებთ. იქით უნდა გვეხვეწებოდნენ. და ახლა ეს ვიცით რა, ნორმალურ ქვეყანაში საჯარო მოხელე უხარია ინფორმაციას რომ მოთხოვენ, იმიტომ რომ ის ეუბნება ის მუშაობს პატიოსნად, არი პარავს სისულელებს არაკეთებს, და ისაა დაინტერესებული, რომ ინფორმაცია მიაწოდოს, და ჟურნალისტის დანახვა უხარიათ. ჩვენთა ჟურნალისტის დანახვა უხარიათ კი არა, რა ვიცი, ახლა იქიდან დასკვნა ჩვენები იპარავენ. არა, იცით რა არის, მოპარვა და კორუფცია ზოგადად არ არის მარტო პირდაპირ ფულის გადახდა, არსებობს პოლიტიკური კორუფცია, არსებობს ინფორმაციის შეზღუდვა, არსებობს შეზღუდვა ადამიანისთვის, ან უფლების, აი მაგათ რაც მაესტროს თეფშებთან არის დაკავშირი, რაც თქვენს ტექნიკასთან იყო, თავზოზე დენს რო უერთებდნენ და წვავდნენ, ეს რა არის? ეს არის ის, რომ ხელს უშლიდნენ საზოგადოებას მიიღოს მრავალფეროვანი ინფორმაცია. ეს ძალიან არათანამედროვე მიდგომაა.
ეს არის ის მიდგომა, რაც არ უარგა. ეხლა მეტი სხვა რა ხდებოდა, თქვა ფაშიზმი რა არის, სო კა ეს თქვა სტალინიზმი, საბჭოური მიდგომა რა არის, ეს არის გაფილტრული ინფორმაცია, ხა აუცილებელი არ არის. ცენზორი დაждდეს ან ავტომატიან კაცი დაგიждდეთ, თქვა გაზეთში ან აქ შემოვიდეს. ხო, არსებობს ვერად უფრო დახვეწილი მეთოდები, თუ როგორ შეიძლება არეგულირო, აკონტროლო, განსაზღვრო რა გავა, რა არ გავა. დახვეწილ მეთოდებზე გამახსენდა ის, რაც ინფო ცხრა სჭირს ბოლო დღეების განმავლობაში. ხა ამაზე რა ფენომენი მივიღეთ? ეს ჟურნალისტ დაყვება გაუკვეველი ადამიანი, რომელიც ასევე თავის ჟურნალისტად ასახებს, უვარდება პირდაპირ ჩართვებში. Ну პროვოკაციულ კითხვებს თავი დაანებოთ, ეხლა ნებისმიერ ადამიანს აქვს კითხვის დასმის უფლება, მოდი ესე შევთანხმდით, მაგრამ უბრალოდ ხელს უშლის მუშაობაში პრაქტიკულად. არის თუ არა ეს რაღაც დანაშაული, თუ ეს უბრალოდ რაღაც ჟურნალისტი, კი ბატონო, თუ ადამიანი მოდის და გეკითხება და მას აქვს უფლება, რომ კითხოს ნებისმიერ ადამიანს, მაგრამ როდესაც ის ასჯერ გეკითხება ერთი და იგივეს, იღებს ასო, მაინც გეკითხე, ეს უკვე კითხვა არ არის, ეს სხვა რამე, ხო? ახლა ამიტომაც ძალიან უხერხული სიტუაციები იქნება რა, ზოგადად იმ ახალგაზრდებისთვისაც, ვინც ამას აკეთებს და ზოგადად მედიისთვის და ანუ ესეთი ხან გაგეცინებათ, ხან გაბრაზდებით, ამას რო უყურებ, არა, ნუ ფრთები რო როგორი რთული ვითარება დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით ქვეყანაში, როცა ესეთი რაღაცეები, ვიღაცა ხო ფიქრობს, ეს ეფექტური გზა არის, ხან მართლა განვითარება. ვინ ფიქრობს ამას? ვინ გეგმას ის ფიქრობს, რომ გონია, რომ აი ამით რაღაცას მიაღწევს? ხა რეალურად ამითი ვერ მიაღწევ. ახლა ადამიანი, რომელიც აზროვნებს, ის ხვდება, რომ ეს თლად რაღაცა არ გავს, ხო, ნორმალურ სიტუაციას. ხა როგორ შეიძლება ვიძახე ჟურნალისტს, ეკითხებოდი რა არის დედუქციის თუ ინდუქციის მეთოდი და ვინ იყო კანტი და რაღაც დაკითხული გაქვს თუ არა ჰეგელი და რაღაც ეგეთი რამეს ეკითხები, ხო? მე ვაღიარებ, რომ ჰეგელი არ მაქვს დაკითხული, რო არ უკითხო. მე ვაღიარებ, რომ მაქვს დაკითხული, მაგრამ ახლა ეგეთი კითხვით რომ მოვიდეს ჟურნალისტი, ნუ ახლა ეს ხოლოს ნათელია, რომ ახლა რა მნიშვნელობა აქვს, ხა თქვა ვიღაცას აქვს თუ არა და რა არის დედუქციის თუ ინდუქციის მეთოდი, ხა ეს ფაქტია. არა, ეს არის, იცით რა არის, ეს არის ხერხები სამწუხაროდ, არ ვიცი ხა რა ქვია ამას, ეს არის უხეირო, ვიტყოდი ძალიან მოუქნელი ხერხები, როდესაც ასეთი ტიპის მეთოდებით, თქვა ჟურნალისტებს არ უშვებენ პრეზიდენტის, ასე თქვა, მოძრაობას, ანუ შეხვედრებზე ჟურნალისტებს არ უშვებენ. მე ნახე კადრები გადაგები, როცა საკუთარ სახლში არ შეუშვებს ჟურნალისტი, იმისთვის რომ აღლუმი უნდა და გადაევო საჯარო სივრცეში. მე ნახე არგუმენტები, როდესაც სახელმწიფო თუ საჯარო მოხელეები ამბობდნენ, რომ საჯარო სივრცე არ არის ქუჩაო, სადაც პრეზიდენტი მიდიოდა და ხელი შეუშალეს გადაღება. აბა საჯარო სივრცე რა არის? ماشي, ამ კონტექსტში ხა ნინო ზურიაშვილის სტუდიის ამბავი. აი არის ეს რაღაც ჩაოლებრივი ძარცვა თუ იცით რა გამახსენდა ის ხუროვა ბავშვობაში მახსოვს, როცა უფროსები ყვებოდნენ ბოლშევიკებზე რაღაცებს, იქნებ თბილისი ძალიან ისეთ მაშინ ძალიან უცნაური ქალაქი იყო, ხო? მე რაღაცები ხდებოდა და კამოს დაეჯახაო ყვებოდნენ, ერთი მანქანა დადიოდა და ისიც კამოს დაეჯახაო, გახსოვთ, ხო? დაახლოებით არაფერს იპარავენ და ეხა მაინდამაინც ზურიაშვილის ისო გაგაძარცვეს თუ გაქურდეს, ხო? გაქურდეს, ხო? ეხა მე ეხა გამახსენდა ეს ისტორია, რა რაღა მაინდამაინც ის ოფისი გაქურდეს, სადაც არის ბევრი კომპრომატი, საარქივო მასალები, რაღაც შავი მასალები, რომელსაც შეიძლება არ გამოიყენებენ ვიღაც ადამიანების მონაყოლები, ხელისუფლების გარემოცვასთან დაკავშირებით რაღაცები, ხო, მინისტრების, პრეზიდენტის და აი ეხლა რომ მზადდება მაინდამაინც ეხლა რომ არა, ჩიპების მოპარვა რაღა არის, ხო? ნუ ეხლა რა ღირებულება აქვს, ხო, ამას? ამისთვის ადამიანები, ნუ არ გაერჯებოდნენ, ხო? თავისთავად ეხლა გიჩდება კითხვები, ეჭვი ეხლა პირდაპირ ვერ დავადებ ხელს, მაგრამ დაახლოებით იგივეა თქვენი, რომ მაინდამაინც თქვენი აპარატურა რო უცბად ფეთქდებოდა და სადღაც იქით აპარატურას, ხო, რა საზღვის იქით რო კარგად არის, საზღვის აქეთ რო ცუდად არის, ხო? ანუ გადაიწვა რა, ნუ ალბათ მეხი დაეცა, ხო, 10-12 ყველა თქვენ კომპიუტერს, რამე შემოვიდა მეხი ეცემოდა, ფუჭდებოდა, ხო? და მე სულ ამბობ ხოლმე, რომ იმის ტვინში მინდა ჩამახედა
და იმ ადამიანს შევხედო გუცველა თუ ამბო ვინც დადის და უკეთია ხასუხი პიჯაკი ახალგაზრდა გონიერო სას უცხოეთში ისწავლა мама ყავს დედა ყავს მეგობრები ყავს ჭიქი ცალგაზრდელებს ამ საქართველოს და მე გაიხედა გამოიხედა შეერთებს ტექსტში დაწვავს აპარატურას და თავი გონია მაგარი ვიღაცა ნუ ახლა დაახვევთ ეგეთ სიტუაცია როგორ შეიძლება შეხვიდე და მოიპარო ვინც არა დაგავალოს ხო გასაგებია რასაც როგორ შეიძლება მოიპარო მონი სტუდიის ასე ვთქვათ მასალები ნუ მაგ ეთი ეგენის მაინტერესებს უცხოელებს გეუბნებით ესეთი ასე ყველაფერი ალბათ გამოჩნდება დროთა განმავლობაში რა თქმა უნდა გამოჩნდება მინდა ეგეთი რაღაცები ეს არ დაიმალება მინდა გავახარო ეს ხალხი ისინი აუცილებლად გახდებიან პოპულარულები იმიტომ რომ არ დაიმალება ეს ფაქტები და მათი ფოტოები, სახეები, კადრები, მათ შესახებ, მათი ესე ვთქვათ გარემოსვის შეშეულებად საკუთარ მეგობრებს გაახსნა, მათ შესახებ ინფორმაცია უცხოელ გახდება. ძალიან დიდი მადლობა გაზეთ რეზონანს მთავარ რედაქტორ ლაშა ტოგუში იყო ჩვენი სტუმარი მატრიცის შემდეგ ნაწილში თემაზე რომელზე საუბარიც 21 საუკუნის დემოკრატიულ სახელმწიფოებში დიდი ხანია დასულდა. საქართველოსი პოლიტპატიმრების ინტერესების დაცვის მიზნით დღეს თბილისის ჰელსინკის ჯგუფი შეიქმნა. მატრიცაში ჯგუფის ხელმძღვანელი ადვოკატი ქეთი ბექაური რეკლამის შემდეგ. პოლიტპატიმარი ტერმინთა იმ კატეგორიას მიეკუთვნება, რომელიც 21 საუკუნის დემოკრატიულ სახელმწიფოებში მხოლოდ ისტორიის წიგნებში ან მესამე სამყაროს ქვეყნების მიმართ გამოთქმული საპროტესტო განცხადებებში გვხვდება. საქართველოში 21 საუკუნეა და ქვეყანას დემოკრატიულობის პრეტენზიაც აქვს, თუმცა უფლებადამცველების გარკვეული ჯგუფი ქვეყანაში პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულ ადამიანთა არსებობას ამტკიცებს. დღეს თბილისში ადამიანის უფლებათა კომისიის ბაზაზე ახალი ორგანიზაცია თბილისის ჰელსინკის ჯგუფი შეიქმნა. ჯგუფის წევრების განცხადებით ამჟამად საქართველოში პოლიტიკური მწამსის გამო სხვადასხვა საჯარო 118 ადამიანი იხდის. მატრიცაში ახლა შექმნილი ორგანიზაციის ხელმძღვანელი ადვოკატი ქეთი ბექაური. დაგამშვიდობთ ქეთი. გილოცავთ ახალ თანამდებობას პირველ რიგში, თუმცა მე მგონი თლად მოსალოდსიც არ არის საქმე. ეს ნიშნავს, რომ ბრძოლა და მხოლოდ ბრძოლა. ძალიან დიდი პირველ რიგში მადლობა მითხრა მოგახსენოთ სტუდიაში სტუმრობისათვის. ის რაც დღეს მოხდა, დაფუძნდა თბილისის ჰელსინკის ჯგუფი. ერთის მხრივ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა დგას სამწუხარო რეალობის წინაშე, გულისხმობ იმას, რომ 21 საუკუნეში აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. მართლაც სამარცხვინო ფაქტი არის, რომ კვლავ არსებობენ პოლიტპატიმრები და მათი რიცხვი ყოველდღე თითქმის იზრდება იმ გაუაზრებელი პოლიტიკის გამო, რომელსაც ეს ხელისუფლება ეწევა და რასაც ქვია ადამიანის ფუნდამენტალური უფლებების ფერქვეშ გათელვა. ჰელსინკის ჯგუფი დიდი ხანია არსებობს, ხო ზოგადად თქვათ, ეს არის 75 წლიდან ისტორია. 75 წლიდან ნამდვილად არსებობს. 1 აგვისტოს ფინეთის დედაქალაქში დაარსდა, ეს იყო მეორე მსოფლიო ომის პერიოდი, როდესაც სახელმწიფოები და ევროპის თითქმის ყველა სახელმწიფო შეთანხმდა იმაზე და ასევე იყო ამერიკის ერთებული შტატები და იყო კანადა და იყო მაშინდელი საბჭოთა კავშირი და მინდა ქვე ხაზი გაუსვა რომ იმ საბჭოთა ეპოქაში ეს იყო ძალიან ისეთი გაბედული და ხმამაღალი განაცხადი. ეს ჯგუფი ჩამოყალიბებული საბჭოთა კავშირში პრაქტიკულად დისიდენტური მოძრაობა. და დისიდენტები შემდეგ ამისი გაგრძელება იყო მოგეხსენებათ ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერების ბატონი მერაბ კოსტავაძე ზვიად გამსახურდიას მიერ 76 წელს უკვე დაარსდა საქართველოს ჰელსინკის ჯგუფი რომელმაც იმ ჯგუფთან, რომელიც თავისუფლად მინდა გითხრათ, რომ ის ჯგუფი, ასე მოდი თქვათ, ეს არის მართლაც ისტორიული, ასე ვთქვათ, ისტორიული ჯგუფი არის, ეს ჯგუფი კი არისო, ეს იყო შემდეგ პარტიად გადაიქცა 99 წელში მან მიიღო სახელწოდება საქართველოს ჰელსინკის კომიტეტი და ეს კომიტეტი ხო ხართ ამასთან რა მიკავშირში ეს ახალი ჩვენ არა ვართ კავშირში ნამდვილად მინდა განგიმარტოთ და განუმარტო ასევე ჩვენს მაყურებელს, რომ 2007 წლიდან პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერის ბატონი კახაკოკავას ინიციატივით შეიქმნა ადამიანის უფლებათა კომისია, რომელი კომისიაც ძალიან აქტიურად საქმიანობდა და სწავლობდა იმ ადამიანების საქმეებს, ზირთად ლაპარაკებს სისხლის სამართლის საქმეებს, რომლებიც პოლიტიკური მოტივაციით იყვნენ დაკავებულები და დაპატიმრებულები და მე გახლდით 2009 წლიდან აღნიშნული კომისიის წევრი და ჩვენ
განვიხილეთ ბოლო პერიოდამდე ასეთი ნიშნით დაპატიმრებული პირის საქმე და მათ მივანიჭეთ პოლიტიკური პატიმრის სტატუსი? აი ხლა ბოლო მინდათ ბოლო კომისიის ხდომა, სადაც გადაწყდა, რომ უკვე თბილისის ჰელსინკის ჯგუფი დაფუძნებული იყო, რომლის თავმჯდომარედაც მე დავსახელდი, ნდობა გამომიცხადეს. 18 პირი კიდევ დაემატა, აი ეს ენვერის ჯგუფი მოგეხსენებათ, კოჭოია და ასე შემდეგ, ყადაღებული ტერაქტები. ბატონი გელა ნიკოლაიშვილმა ამ ჯგუფის ერთ-ერთმა აქტიურმა წევრმა, ცნობილმა უფლებადამცველმა წარმოადგინა სწორედ აი ეს გახმაურებული საქმე და აქ უკვე უდავოა და საზოგადოებამ კარგად იცის, რომ აქ არის მხოლოდ პოლიტიკური მოტივაცია. ერთი რამ მინდა განმარტოთ, მინდა კითხოთ, თქვენ აცხადებთ, რომ საქართველოში არის 18 პოლიტიკური პატიმარი, ხო? დღევანდელი ჩვენ გვაქვს ეს ნუსხა, ჩვენ უკვე შევაცხეთ, დიახ. ვინ იზიარებს ამას, თქვათ, თქვენი ჯგუფის გარდა? თუ არის პოლიტპატიმრად აღიარება რაღაცნაირად, ხო ხდება, ანუ საერთაშორისო რაღაც ორგანიზაციებმა უნდა დაადასტურო. მინდა გითხრათ, სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდოდა გამეკეთებინა განმარტება, რათა მსმენელმა იცოდეს, თუ რა კრიტერიუმები არსებობს. ჩვენ კომისია მთელი სამი წლის მანძილზე, რომელშიც შედიოდნენ და დღესაც შედიან ისეთი ცნობილი უფლებადამცველები, დამოუკიდებელი არასამთავრობო ორგანიზაციები და უფლებადამცველები, მაგალითად ქალბატონი ნანა კაკაბაძე, ბატონი გელა ნიკოლაიშვილი, ყოფილი პოლიტიკოსი ბატონი ადამიანის უფლებებისათვის, ამ კომისიის წევრი გახლდათ ბატონი დიმიტრი ლორთქიფანძე, ფრაქცია ერთობა სამართლიანობის წარმომადგენელი, პარლამენტის დეპუტატი, იყვნენ იქ დამოუკიდებელი ექსპერტები, ასევე ქალბატონი ნინო რატიშვილი, ალექსი შოშკილაშვილი, იყვნენ სხვა პირები, სხვათაშორის კომისიის წევრი გახლდათ კოალიცია ქართული ოცნების თავმჯდომარე ქალბატონი მანანა კობახიძე, ამ კომისიის წევრი ლალია ფციაური, ნათია კორკოტაძე, ნათია სიოძე, ანუ ესენი არიან დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, უფლებადამცველები. რაც შეეხება კრიტერიუმს, არსებობს ევროპის საბჭოს დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომლებითაც ეს საერთაშორისო დონეზე არის, აი რასაც თქვენ ბრძანებთ, და ალბათ მოსახლეობის ინტერესიც არის ამასთან დაკავშირებით. სტანდარტი არის ასეთი, კრიტერიუმი არის ასეთი. პირი უნდა იყოს აუცილებლად დაკავებული და დაპატიმრებული უკანონოდ ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე, მათი ბრალდება არ უნდა დასტურდებოდეს არანაირი მტკიცებულებით, და ანუ სახეზე უნდა იყოს ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მეხუთე მუხლით დადგენილი აი ეს სტანდარტი, ვინ შეიძლება ჩაითვალოს უკანონოდ დაკავებულად, უკანონოდ დაპატიმრებულად. და მესამე ძირითადი კრიტერიუმი, აუცილებლად უნდა არსებობდეს პოლიტიკური მოტივაცია. მე ისიც მინდა განმარტო, რომ არ არის რთული დასამტკიცებელი, არ არის რთული დასამტკიცებელი, ეს არის საკმაოდ შრომატევადი, და მთელი სამი წლის მანძილზე კომისია მუშაობდა საკმაოდ ეფექტურად, და ესე იგი წარმოდგენილი იყო თვითონ იმ ადვოკატების მიერ, ვინც წარმოადგენდა კონკრეტული პატიმრის, ასე ვთქვათ, ინტერესებს სისხლის სამართლის საქმის მასალები დეტალურად. ჩვენი კომისია მუშაობდა ჯგუფურად, ვეცნობოდით, ასე ვთქვათ, აი ამ საქმეებს, და თუ კი ნახავდით, რომ მართლა იყო პოლიტიკური ნიშანი, მართლა იყო პოლიტიკური მოტივაცია, და მე მინდა დაგისახელოთ ესეთი ცნობილი საქმეები, თუნდაც ვახტანგ მაისაია მოგეხსენებათ, ამ კომისიამ ცნო პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულების შემდეგ ამას მოყვა დასტური საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, და თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა შეიყვანა თავის დასკვნაში, ასევე ჰელსინკი ვოჩმა, ესეც იცით, ჰიუმან რაიტსმა შეიყვანა ასევე თავის ანგარიშებში არაერთი ჩვენი კომისიის მიერ პოლიტპატიმრად ცნობილი პირი. ასეთი პირები არიან თვითონ ცოტნე გამსახურდია, საქართველოს პირველი პრეზიდენტის ვაჟი, ასევე მელორ ვაჩნაძე, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე აგერეს ბოლო საათები არის და დღეები არის, შეშფოთებას გამოთქვავს მისი უფლებადამცველი, რომ საფრთხე ემუქრება მის სიცოცხლეს, ვახტანგ მაისაია, ვახანია, გოგიჩაიშვილი და სხვა პირები. ანუ ეს ჩვენ უბრალოდ მივანიჭეთ ეს სახელწოდება იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი ჯგუფები, ჰელსინკის ჯგუფები უამრავია. მე მაგალითად 15 წელზე მეტი პრაქტიკა მაქვს ადვოკატად მუშაობის, და 94 წელი
ამდან ვისავდი დომხოსკი გელბახიანის გრიფით ცნობილ საქმეში, რამოდენიმე პოლიტპატიმარს ბოროს ვისავდი ირაკლი დოკვაძის ინტერესებს მინდა გითხრათ და აი მაშინ ჯერ კიდევ აი ამ ასე ვთქვათ წინა ხელისუფლების პერიოდში აი ამ ისტორიულ პროცესს უკვე ესწრებოდა ნიუ-იორკში ჰქონდათ მათ სათავო ოფისი ჰელსინკი ვოჩი რომლის წარმომადგენელი ერიკა დეილი ძალიან აქტიურად იყო ამ ქართული პოლიტპატიმრების ესენის შეადგენ სახურდიას მომხრეები გახდათ ჩართული და ნუ შემდეგ მისი შემცვლელი ჩამოვიდა პამელა გომესი და იყვნენ სხვა წარმომადგენლები და ნუ გაჩნდა კითხვა და ეს იყო რა თქმა უნდა კეთილი ნება ამ ჩვენი კომისიის წევრებისა 15 კაციანი ჯგუფისა რატომ არ უნდა შეიქმნას ვთქვა ისეთი ორგანიზაცია რა შეცვლის იყო ეს იყო ადამიანის უფლებათა კომისია ეხლა არის ჯგუფი და ეს არის მსოფლიოში არის ასეთი ძალიან ბევრი ჯგუფი და მინდა გითხრათ რა აკრედიტაციის შენ არ არის გაერთიანებით ვაპირებთ ჩვენ ვაპირებთ რა თქმა უნდა ჯერ გავსხვილდებით და მინდა გითხრათ რომ უკვე იყო ზარები და ჩვენ არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია დაგვიკავშირდა და მათ გამოთქვეს სრული რომ ჩვენს ჯგუფს შემოუერთდებოდნენ და ეს ხოლმე მისასალმებელი არის მინდა ასევე გითხრათ რომ ანუ არსებობს ქვეყანაში არასამთავრობო ორგანიზაციები ჯგუფი რომელიც იზიარებს ჩვენ პოლიტპატიმრები იზიარებს და უფრო მეტიც მე დღეების უკან მივიღე გერმანიიდან მაინს ფრაქტუნტირდან დადასტურება მივიღე არის ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია IGFM-ი ვანდა ვანცედლერი გახლავთ მისი ხელმძღვანელი და ზუსტად აი ამ ორგანიზაციის IGF-ის IGFM-ის მიერ იქნა გაჟღერებული ქართული პოლიტპატიმრების მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტები და ჩვენი კომისიის მიერ გადაგზავნილი ასკაციანი სიანი ჯერ მაშინ არ იყო ეს 13 პიროვნება დამატებული ნათარგმნი იქნა გერმანულ ენაზე და სხვათა შორის აი რაოდენ მისასალმებელი არის ეს შეიძლება ხა ექსკლუზიურად გავიდეს ჩვენი ეთერიდანაც როდესაც ჩვენთვის კომისიისთვის ცნობილი ხდება და დღეს უკვე ჰელსინკის ჯგუფისთვის ცნობილი ხდება რომ ქრისტიან დემოკრატიული პარტია ერთ-ერთი ფრაქციის წარმომადგენელმა პარლამენტში გაიტანა ქართული პოლიტპატიმრების ასკაციანის სია და ეს გახლავთ თქვენიც კოლის მართველი პარტია და მერკერის მართველი პარტია და მათ ძალიან დიდი წონა აქვთ თავიანთ ქვეყანაში და ყველაზე უფრო მისასალმებელი იყო ის რომ Amnesty International-ს საყოველთაოდ აღიარებულ საერთაშორისო ორგანიზაციას გადასცეს ეს სიები და შეშფოთება გამოთქვეს რომ რა ხდება ეს ამდენი პოლიტპატიმარი ერთ პატარა სახელმწიფოში და ჩვენ ვაპირებთ ასევე ცნობილი უფლება დამცველი რომელიც 20 წელზე მეტ სტაჟს ითვლის თავის ქვეყანაში ძალიან შორს რომ არ წავიდეთ ეს გახლავთ ლუდმილა ალექსეევა რუსეთის ჰელსინკის კომიტეტის თავმჯდომარე და ალბათ მომდენო მესიჯი პირადად მე გაუგზავნი ქალბატონ ლუდმილა ალექსეევას ვაცნობებთ რომ თბილისში დაარსდა ესეთი პატარა ჯგუფი მაგრამ ძალიან ესეთი მეგობრული ჯგუფი, რომელიც ყველას თავაზობს თანამშრომლებს, ვინც კი პოლიტიკის ბედით დაინტერესდება. სულ ორი კვირის წინ ჩვენ ყავდა სტუდიაში სტუმრო სერგი კავალიოვი, ახლა მე ფიქრობ, თქვენ მაინც არ ჭირდებათ მისი წარდგენა, ვინ არის ეს ადამიანი, მან პრაქტიკულად დაადასტურა ის ასე თქვენ საუბრობთ, მას ვახანია საქმეზე იყო ჩამოსული უფრო მეტად იმ საქმეზე, ცნობდა, მაგრამ მან თქვა, რომ საქართველოს პრეზიდენტი, საქართველოს ხელისუფლება საერთოდ აღარ შედის მასთან კონტაქტში და ამ საქმეების განხილვა არ მიდის. თქვენ როგორი ურთიერთობა გაქვთ ხო ხელისუფლებას მაგრამ რა გამოდის სანამ გერმანია დაგტუქსავთ იქნება შიგნით რაღაც ნერვიული ხო რა შეიძლება ხო ხელისუფლებასთან მე არანაირი ურთიერთობა არ მაქვს გარდა იმისა რომ ასევე ვარ თქვენი კოლეგა ორი წლის განმავლობაში მიმყავს უფლება დაცვის ხაზი მედია კავშირ ობიექტივში და ჩემს სათქმელს მსჯავრდებულების პატიმრების მიმართ არასათანადო წამების ფაქტებს ღირსების შემახვილ ფაქტებს ყოველ კვირას ჩემი ეთერიდან ვაჟღერებ და მაქვს ჩართვები მაქვს ჩართები და ძალიან დიდი მხარდაჭერა საზღვარგარეთ მყოფი ქართველი ემიგრანტებისაგან და თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ შეიძლება ეს ამ თემას სულაც არ ეხებოდეს მაგრამ როგორი სიურპრიზი მოუმზადა ჩვენმა ხელისუფლებამ და ერთ-ერთმა სახელმწიფო თანამდებობის პირმა გიორგი ვაშაძემ 12 ივლისს როდესაც ხელი მოაწერა ბრძანებას რომლითაც ქართველ ემიგრანტებს იმისათვის რომ საკონსულო აღრიცხვაზე აღდგნენ რომ შემდეგ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა და დააფიქსირონ თავიანთი
კონსტიტუციური ასე ვთქვათ უფლება მათ მოსთხოვეს საზოგადო საცხოვრებელი ადგილთან ცნობა. ამ თემაზეც მე მყავდა სტუდიაში, ჩართვა მქონდა რა თქმა უნდა ფრანს პრესის ჟურნალისტ ბატონი გიორგი ფოკხაძე, ბრიუსელიდან მერაბ ბლატაძე იყვნენ სხვა ემიგრანტები და ყველაზე დიდი წუხილი არის და მე აი ორი წლის განმავლობაში მესმის პოლიტპატიმრების და თუნდაც უკანო პატიმრების იმ მდგომარეობით, თუნდაც აი რა მდგომარეობაში არის დღეს ცოტნე გამსახურდია, რომელსაც აქვს მძიმე დაავადებები, მაგრამ ის არ გადაყავთ შეგნებულად საკუთარ დაწესებულებაში, აგერ დღეს ყველამ ნახა ქალბატონი ნათია კორკოტაძე, რომელიც მელორი ვაჩნაძის ინტერესებს იცავს და ამ ადამიანს შველა ჭირდება აუცილებლად და ადეკვატური მკურნალობა ის სამოქალაქო ტიპის კლინიკაში თუ არ იქნა გადაყვანილი დაუყოვნებლივ ყისიერად შეიძლება ფატალური შედეგი მივიღოთ. და რა თქმა უნდა ინტერესი და ახლა ხელისუფლებას რომ არ აინტერესებს დიდი ხანი არის ასე ვთქვათ ადამიანის უფლებათა დაცვა. ეს არახალი არის, ეს ძველი ფაქტი არის და ამის ნათელი მაგალითი ბოლოდან რომ არ დავიწყოთ 26 მაისი გახდა, როგორ მოექცა ის სამოქალაქო საზოგადოებას, როგორ მოექცა ქართულ ჟურნალისტებს და შემდეგ აი ხელისუფლებამ იქამდე მიიყვანა ჩვენი ყველასათვის საპატივცემულო მედია. მედია ხა პირფერობაში არ ჩამომართვეთ თქვენი არქის ჟურნალისტები, იგივე მაესტრო ჟურნალისტები, რომ ისინი იძულებულები გახდნენ მშვიდობიანი პროტესტის ფორმით პარლამენტის წინ დამდგარიყვნენ და აი კიდევ ერთი რა არის ისეთი თეთრმინა კითხოთ აუცილებლად ეს ადამიანები რომლებსაც თქვენ თვლით რომ არიან პოლიტპატიმრები მადამი პატრიოტიზმის მიუხედავად ბევრი მაგდანის მიმართ ხო თქვა ცოტა არარეალურად ეჩვენება თქვა იგივე მაყურებელს იმიტომ რომ არიყვნენ ისინი თქვა ისე აქტიურები პოლიტიკურად ისე ძლიერები პოლიტიკურად რომ ხელისუფლებას არ ქონოდა და მათი თქვა მორევის რაიმე სხვა გზა დაპატიმრების გარდა რა იწევს ამას აი რატომ უნდა დააპატიმროს ეს ადამიანები რომლებიც არ არიან ესე აქტიურად ჩართულები პოლიტიკაში იცით რაში არის საქმე აქ ნაწილობრივ შემიძლია დაგეთანხმოთ იმიტომ რომ თუ კი ვინმეს აი ვისაც ჩვენ მივანიჭეთ სტატუსი, ჯერ აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა კომისიამ ძალიან ბევრი პირის უფლება დამცველს ადვოკატს უარი უთხრა და ჩვენ მე არ ჩამოვთ უბრალოდ ამ პირებს ვიტოვებ ამ უფლებას თქვენის ნებართვით, ბერს ვუთხარით უარი, იმიტომ რომ იქ ჩვენ დავინახეთ, რომ სახეზე იყო უკანო დაკავება და დაპატიმრება, რაც არის კონვენციის მეხუთე მოწოდება და იქ არისო პოლიტიკური მოტივი. აი მაგალითად ცოტნე გამსახურდია შემთხვევაში პირდაპირ გადაიკეთა მათი ინტერესები, ხო? მიხეილ სააკაშვილმა თვითონ განაცხადა, ესე იგი სანამ ვიქნები ქვეყნის პრეზიდენტი, ცოტნე გამსახურდია იქნება საპატიმრო დაწესებულებაში. ნუ ეხლა აქ უკვე ორი აზრი არ არსებობს. იგივე თითიდან გამოწოვილი ბრალდებები, რომლითაც ჯაშუშების იარლიყი მიაყერა მაისაიას, ვახტანგ მაისაიას, რომელსაც აქვს სამეცნიერო ცენზი და იგივე ვახანიას, ანუ ესე იგი პიროვნებებმა, რომელთაც კი ესე იგი ოპოზიციური თავისი მოსაზრება მნიშვნელობა არ აქვს, ქუჩაში დააფიქსირეს თუ სადმე სხვაგან დააფიქსირეს დახურულ შენობაში, ეს ადამიანები უკვე ამ ხელისუფლებისათვის შეიქმნენ მიუღებლები. ამიტომ ჩვენ ასე ვთქვათ ძალიან ფრთხილად, დიდი სიფრთხილით ვეპყრობით და სადაც არ არის პოლიტიკური მოტივაცია აშკარად გამოხატული, ჩვენ ამ საქმეებს გვერდზევდებთ და ვეუბნებით უფლება დამცველს, რომ ისინი არიან უკანონო პატიმრები, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ისინი არ არიან პოლიტპატიმრები. ძალიან დიდი მადლობა ქეთი, გისურვებთ წარმატებას, იმედია რომ მართლა 21 საუკუნის საქართველოში ესეთი სამრცხვინო ტერმინი როგორც პოლიტპატიმარია მართლა ისტორიის წიგში თუ დარჩება. თბილისის ჰელსინკის ჯგუფის ხელმძღვანელი ქეთი ბექაური, ადვოკატი ქეთი ბექაური იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში ეკონომიკაზე ბოლო დროს საქართველოს საბანკო სექტორი აქტიური კრიტიკის ობიექტი გახდა. რამდენად ობიექტურია არსებული პრეტენზიები მატრიცაში ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი ლია ილიავა. რეკლამის შემდეგ. წლების განმავლობაში საქართველოს საბანკო სისტემა ეკონომიკის ყველაზე წარმატებულ სფეროდ ითვლებოდა. თუმცა ბოლო პერიოდში ეს სისტემა სულ უფრო ხშირად ხდება სახელმწიფო კრიტიკის ობიექტი. ბანკებით უკმაყოფილოა მოსახლეობაც. იზრდება იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც საკრედიტო დავალებების გამო საცხოვრებელის გარეშე დარჩნენ. საქართველოს საბანკო სისტემაზე მატრიცაში ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი ლია ილიავა. სამშვიდობის კალთონია, დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. ანუ უშუალო საბანკო სისტემაზე გადავალთ, მინდა კითხოთ ლარის კურსის ვარდნაზე ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. თითქოს ესეთი შესამჩნევი არ არის, მაგრამ რეალურად საკმაოდ დიდი ვარდნა განიცადა, ხო, 162 ლარიდან 166 ლარამდე $100. ანუ 4 ლარი $100-ში საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილებაა. რა იწვევს ამას?
ეს არის სეზონური, აქ განსაკუთრებული არაფერი არის, შებულებების პერიოდი არის და ხალხი უბრალოდ ლარს დოლარების მარაგს გარდაქმნის ლარად რო გამოიყენოს. მაშინ უნდა გაიაფებულიყო დოლარი, ხო, თუ დოლარს კიდე ან როგორ წესი ზაფხულობი დოლარის ფასი ეცემა, იმიტომ რომ პირიქით ხალხს აქვს დანაზოგები უცხოურ ვალუტაში, ყიდიან, იქნება ჭარბი მიწოდება და ლარი მყარდება. ამ შემთხვევაში ლარის კურსი ეცემა, ანუ პირიქით მივიღეთ. ხო არა, მაგრამ წინასაარჩევნოდ პანიკა ხო არ არის და ხალხი პირიქით ხო არ ცდილობს უცხოურ ვალუტაში გადაიტანოს. თავის დანაზოგები. არა, არა. როგორ გარბის კაპიტალი. ასეთი ტენდენცია არ შეიმჩნევა. რა შეეხება კაპიტალის გარბა წასვლას ქვეყნიდან, ეს ტენდენციას ჯერჯერობით არ შეიმჩნევა. ანუ კაპიტალის სტაბილურად გარბის, როგორც ასეთი, ამის დათვლა არის ძალიან მარტივი, მაგრამ განსაკუთრებული ტენდენცია ჯერჯერობით არ შეიმჩნევა. მაგრამ გადინება გვაქვს მაინც ქვეყნიდან. გადინება ყოველთვის არის ხოლმე. იმაზე უფრო მეტი ვიდრე შემოდის, როგორც ეს პარადოქსულად არ უნდა მოგეჩვენოთ. ეს დანაზოგად ითვლება საგადასახდელო ბალანსიდან. ხოლო საგადასახდელო ბალანსი ხადია მეტყოლებს იმაზე, რომ ჩვენ ხო უარყოფითი სალდო გვაქვს და შესაძლოა კატასტროფული სალდო არა მარტო არის. ხოდი თუ დანაზოგად აქვს კონკრეტულ საქმეში ბოლო ხანში არ მიმდევნებია, ძალიან დიდი განსხვავება არის. ძალიან დიდი განსხვავება არის, რაც მეტყოლებს იმაზე, რომ საქართველოს ეკონომიკა არის ღრმა სტაგნაციის პერიოდში. რა შეიძლება საბანკო სექტორს, ნუ ვილაპარაკო საბანკო სექტორზე. როგორც მეთქვი, პრინციპში ითვლებოდა და ეს არ არის ახლა ახალი ამბავი, რომ საბანკო სისტემა საქართველოში არის ძალიან პარი, გამართული, კარგად მუშაობს, გვაქვს რაღაც განსაკუთრებული წარმატებები, თუმცა ბოლო ხანებში რაღაც ეს ტენდენცია შეიცვალა. განსაკუთრებით ვთქვათ, რომ პრეზიდენტი გამოირჩევა განსაკუთრებული კრიტიკული შეფასებით საბანკო სისტემის მიმართ. რამე შეიცვალა რეალურად ქვეყანაში, თუ ისევ წინა საარჩევნო ამბავი ყოფილი შეხვედრაში? Ну, დავიწყოთ იმით, რომ საქართველოს საბანკო სექტორი არასდროს არ ყოფილა მყარი. მყარი იყო მისი გაპიარების პროცესი საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ. საბანკო სექტორი იყო ყოველთვის სუსტი, რამაც განსაკუთრებით კარგად დაგვანახა 2008 წლის აგვისტოს საბანკო კრიზისმა, როდესაც 2 წლის განმავლობაში საბანკო სექტორი ვერ გამოვიდა ამ კრიზისიდან. რატო იყო სუსტი? მიზეზთა და მიზეზთა გამო. ეს არის უხარისხო აქტივები, ლიკვიდობასთან პრობლემები და სხვა მრავალი. რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობას, საბანკო კრიზისის წინა პერიოდთან შედარებით, თითქმის იგივე სიტუაცია არის საბანკო სექტორში. დღეისათვის საბანკო სექტორს საკმაოდ უჭირს, რომ გადავხედოთ სტატისტიკას, საკრედიტო პორტფელი საბანკო სექტორის პრაქტიკულად არიზდება, ისევე როგორც არიზრდება მოსახლეობის მიერ საბანკო სექტორში შეტანილი ანაბრების მოცულობაც. რატომ? ამას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, მაგრამ ყველაზე მთავარი არის ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა, მძიმე მაკროეკონომიკური მდგომარეობა, მძიმე სოციალური მდგომარეობა. ეს არის ორი ძირითადი ფაქტორი, რომელიც ხელს უშლის საბანკო სექტორის განვითარებას. რამე ნაციონალური თავისებურება ხო არა? მე ვკითხულობდი თორსტენ მსოფლიო ბანკის მოხსენება იყო, სადაც დათქმია, რომ საქართველოს მოსახლეობის მხოლოდ 1% აგროვებს ფულს, ანუ მხოლოდ 1% აქვს ანაბრები. რეალურად მე მესმის, რომ არის ეკონომიკური სიდუხჭირე და შესაბამისად ბევრ ხალხს არ აქვს უბრალოდ საშუალება, რომ ბანკში დადოს ფული, გზელოდიან დეპოზიტზე, თავისთავად ხარჯებიან, ჭირდებათ ის ფული რაც ყოველდღიური ხარჯებისთვის, მაგრამ 1% მაინც ძალიან მცირეა, ხო? კოლეგები ჩვეულებრივ დაფუძნებული არის ექსპერტულ შეფასებებზე. სახელმწიფოს ოფიციალური სტატისტიკით თითო მოსახლეზე მოდის შემოსავლების დაახლოებით 700 ლარი, თითო კაცი შემოსავალი. ყოველთვიური. ეს არის საშუალო. საშუალო საერთო შემოსავლის განგარიშება არ არის სწორი, უნდა აიღო საშუალო მედიანური. Ну, кай, დავეხნოთ ოფიციალურ სტატისტიკას. ამ 700 ლარიდან ადამიანი მოიხმარს დაახლოებით 600-650 ლარს. პრაქტიკულად მას გადასადებად თანხა აღარ რჩება. ძირითადად რას იზიდავს კომერციული ბანკები? ეს არის ეკონომიკური სუბიექტების ანგარიშებს. ამის ხარჯზე არის ძირითადად მათი მთელი საკრედიტო საქმიანობა. ამიტომ გამომდინარე აქედან მოსახლეობის მიდრეკილება დანაზოგისადმი არის საკმაოდ დაბალი. განსაკუთრებით კრიზისის პერიოდში, თქვენ იცით, რომ წლის დასაწყისიდან ქვეყანაში იყო დეფლაციური პროცესები, ძალიან ძიმე დეფლაციური პროცესები. ეს ბუნებრივია, იწვევდა მოსახლეობის მხრიდან როგორც დანაზოგების შემცირებას ბანკებში, ასევე მოხმარების შემცირებასაც.
ახლა შედარებით გაიზარდა ინფლაციის მაჩვენებელი, ნუ ეს იმის მანიშნებელი არის, რომ მოვიდა ზაფხული, შემოვიდა რაღაც სასოფლო სამეურნეო პროდუქტები გაზარდა და ამას შედარებით გააზარდა ინფლაციის მაჩვენებელი. თუმცა ყველაფერმა ამან დადებითად მაინც ვერ მოქმედა საბანკო სექტორის საქმიანობაზე. გარდა წინა ეს ეკონომიკური ფაქტორებისა და საბანკო სისტემაზე, როდესაც საუბრობთ, ხშირად არის მოსაზრება, რომ ბანკები არიან სრულად კონტროლირებადნი ხელისუფლებისგან. უდიდესი სხვილ ბანკებზე არის ამ შემთხვევაში საუბარი. თუმცა ალბათ წვრილებით, სხვა თავისთავად ცხადია. მე თვითონ ეს წვრილი ბანკები სულ უფრო და მათი რაოდენობა სულ უფრო მცირდება ქვეყანაში, სულ რაღაც გამსხვილების ტენდენცია შეირჩა. ესე არის, ეს ხელისუფლება აქტიურად ერევა საბანკო სისტემაში. ხელისუფლება აქტიურად ერევა და პრინციპში ხელისუფლება უნდა ერეოდეს. მე ვთვლი, რომ ხელისუფლების ჩარევა, ნუ ამ შემთხვევაში მოდი თქვა ეროვნული ბანკის ჩარევა საბანკო სექტორში, ატარებს უფრო პოლიტიკურ ვიდრე ეკონომიკურ ხასიათს და სასურველია, რომ ყოფილიყოს პირიქით. კონკრეტულად აი რა არის მაგალითად პოლიტიკური გადაწყვეტილება და არა ეკონომიკური, რასაც ეროვნული ბანკი ატარებს. აი მაგალითი თუ არის ამის ეს კონკრეტულად. კი ბატონო, პრეზიდენტის ამას წინანდელი განცხადება, რომ ბანკებს საუშოთ მოუწოდა შეამციროს საპროცენტო განაკვეთის, არის წმინდა წლის პოლიტიკური გადაწყვეტილება, ანუ ერთგვარი დავალებასავით, გინდა თუ არ გინდა, უნდა შეამციროს საპროცენტო განაკვეთი, მაგრამ სასურველი იქნებოდა, რომ ეს დავალება კი არ ყოფილიყო, არამედ ყოფილიყო და უშოთ ეკონომიკურად გააზრებული მოქმედებები, რომ მატერიალურად დაინტერესებინათ კომერციული ბანკები, შეემცირებინათ საპროცენტო განაკვეთები, ამის რეზერვი ნამდვილად არსებობს საქართველოს. მე ვერ ხვდები ახლა უბრალოდ. კი ბატონო. აი მოდი ესე ვთქვა, საბანკო კრედიტების ფასი ითვლება დეპოზიტების ფასიდან, ხო? იმაზეა დამოკიდებული უმეტესწილად, ანუ ბანკი ერთი ხელით შეხულობს და მეორე ხელით გასცემს ეს. როდესაც დეპოზიტებზე საკმაოდ მაღალი პროცენტებია, თქო საქართველოში, სხვა ქვეყნებთან შედარებით, შესაბამისად კრედიტებზე მაღალია, ხო? რაღაც ლოგიკა არის ამაში. თუმცა ესე არის. არა, ფლად ესე ნამდვილად არ არის. იმიტომ რომ სხვაობა სესხებზე პროცენტებსა და დეპოზიტებზე პროცენტებს შორის არის საკმაოდ მაღალი. სადღაც 300-400%-იანი სხვაობა, ეს არის ძალიან სერიოზული სხვაობა. აქ მიზეზი სხვა რამეშია. რით შეიძლება რომ შევამციროთ საკრედიტო რესურსებზე საპროცენტო განაკვეთები? ამისთვის არსებობს ორი გზა. ერთი არის გრძელვადიანი გზა. ეს არის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება, მაკროეკონომიკური გარემოს გაუმჯობესება, ეს არის ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის შემოღება, ხო? და მიღება შესაბამისი ნორმატიული აქტების, რომლებთაც ეფექტურად გაკონტროლდება საბანკო სექტორის საქმიანობა. მაგრამ ეს არის გრძელვადიანი გზა. სამწუხაროდ ამას 1-2 და არა 5 წელი დასჭირდება, ბევრად უფრო მეტი. არის უფრო მოკლევადიანი გზა, მე თქვენ მოგიყვანთ საერთაშორისო პრაქტიკიდან ხო მაგალითს. პირველი, ეს არის ადმინისტრაციული ზემოქმედების გზა. ამისი პრაქტიკა ჩვენთან არსებობს. ეროვნულმა ბანკმა უკვე ეს გააკეთა ერთხელ, როდესაც კომერციულ ბანკებს მისწერა წერილი, რომ თქვენ არ შეგიძლიათ ვადაზე ადრე დაბრუნებულ სესხზე დააწესოთ 2%-ზე მეტი საკომისიო. ანუ უბრძანოთ, დაუგზავნოთ წერილი, ეს არის ადმინისტრაციული მეთოდი. ზუსტად ასეთი მეთოდი შეიძლება გამოიყენოს და უშოთ 40%-ის ნაცვლად დააწესებინოს 20% რეალური საპროცენტო განაკვეთი. ამასთან აქ მინდა განსაკუთრებით ხაზი გაუსვა იმ რეალურ საპროცენტო განაკვეთს, ეფექტურ მოსახლეობის თვალიდან რომ შევხედოთ. მე ვკითხულობ ხო გაზეთებში ძალიან ხშირია რომ მოსახლეობას ბანკები ატყუებენ. თქვენ იზიარებთ ამას? ანუ ხელშეკრულებაში ერთი სხვა წერია ლამაზი რიცხვები 13%, 15%, 17% და მეორე სხვა რეალურად გადაანგარიშებული გამოდის რომ აღწევს 35 და 40%. მართლა ესე არის ესე ხო? ეროვნულმა ბანკმა მიიღო ასეთი ეგრეთ წოდებული წესები, რომლის თანახმადაც კომერციულმა ბანკებმა მოსახლეობას კრესესხის ამღებს აუცილებლად უნდა გააცნონ სესხის ყველა პირობა, მანამ სანამ ის აიღებს ამ სესხს და იქვე უნდა დაუანგარიშოს ეფექტური საპროცენტო განაკვეთი. მთელი უბედურება იმაში მდგომარეობს, რომ ეს წესები არის მხოლოდ სამომხმარებლო სესხებისთვის გათვალისწინებული და იქ განსხვავება ეფექტურ საპროცენტო განაკვეთსა და ქაღალდზე მითითებულ განაკვეთს შორის არის მინიმალური. ბევრად უფრო რთული მდგომარეობა ამ ხრივ არის და უშოთ იპოთეკურ სესხებზე, ბიზნეს სესხებზე, როდესაც განსხვავება აღწევს და უშოთ 20%, 25%,
რისგან შეიძლება ეს განსხვავება? ეს არის დაზღვევის ხარჯები, ხო, ეს არის ნოტარიუსის ხარჯი, ქონების შეფასების ხარჯი და 1000 ამდაგვარი. ამიტომ, როდესაც ეროვნული ბანკის ოფიციალური სტატისტიკით სესხებზე საპროცენტო განაკვეთებს რო იწერება 18-20%, ეს არის, ნუ როგორ ვთქვა. თვლად რომ ვთქვა, ხო, თვლად არ შეესაბამება სინამდვილეს. დრო, ესე იგი პრაქტიკულად მართალია ის ადამიანები, ვინც ბანკებს უჩივიან, ანუ უჩივიან რა სასამართლოს არ გულისხმობ, მაგრამ ბანკების უდენ მოტყუებაზე საუბრობ, პრაქტიკულად მართლები გამოდიან. საქართველოს ეს იგი სამბანკო სისტემა არის აწყობილი ტყუილზე, ამის თუკიდა. მოდით ასე ვთქვათ, საქართველოს საბანკო სისტემა ტყუილზე კი არ არის აწყობილი, არის მოსახლეობის არაინფორმირებულობისა და მისი დაუცველობის სისტემაზე აწყობილი. პრინციპში, მოქალაქე, რომელიც სარგებლობს საბანკო მომსახურებით, ის არის დაუცველი კომერციული ბანკის წინაშე, თუ ამ ბანკმა მოინდომა მისი მოტყუება. ისე ჩაგიხლართავს იმ პირობებს, რომ თუ არ ახარ შენ იურისტი და ან გარკვეული საბანკო საქმეში, საერთოდ ვერ მიხვდები რა წერია საკრედიტო ხელშეკრულებაში. ჩვენ საუბრობდით, როგორ შეიძლება საპროცენტო განაკვეთების შემცირება. ერთი ადმინისტრაციული მეთოდი. მეორე მეთოდი არის ეკონომიკური სტიმულირების მეთოდი, რომელიც მაგალითისთვის გამოიყენებული იქნა ბრაზილიაში. ბრაზილიაში სესხები იყო 37% ოფიციალური სტატისტიკით, ეს ეროვნული ტრაგედია იყო მათთვის. ბრაზილიის ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ კომერციული ბანკებისთვის შეეთავაზებინა მათი სავალდებულო რეზერვების შემცირება ან განულება იმ შემთხვევაში, თუ ისინი დაუშვათ სოფლის მეურნეობას მიაწოდებდნენ სესხებს 10%-ის ოდენობით. ბანკებმა დაითვალეს, ჩათვალეს, რომ ეს მათთვის სარფიანი იყო და კი ბატონო, ბრაზილიის სოფელში ჩაედინა უხნაკადად 10%-იანი საკრედიტო რესურსი. და მესამე სწრაფი გზა, ეს არის სახელმწიფო ბანკის შექმნა. სახელმწიფო ბანკის, რომელიც გაატარებს სახელმწიფო პროგრამებს. სახელმწიფო ეროვნული ბანკი ხო არის სახელმწიფო ბანკი? ეროვნული ბანკი არ არის ბანკი, როგორც ასეთ. ეს არის სამინისტროს მაგვარი დაწესებულება, ხო, ან ისე მსახურება მარტო კომერციულ ბანკებს, როგორც ასეთი. ან ბანკად ვერ ჩავთვლით მაგას სრულფასოვანი. სახელმწიფო ბანკი, როგორც ინსტიტუტი არის პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში, ნუ გარდა შეერთებული შტატებისა და ინგლისისა. და ძალიან დიდ როლს თამაშობს საბანკო სექტორში. აი თქვენ გახსოვთ იაფი კრედიტების პროგრამა, რომელიც ჩავარდა. რატო ჩავარდა? იმიტომ ჩავარდა, რომ მინდობილი იყო კერძო სექტორს. ეს რო გაეკეთებინა სახელმწიფო ბანკს, ეს უფრო ეფექტური და სახელმწიფოს შეჭრა ეკონომიკის ბევრ სფეროში, თქვა, ვისაც საკმარისად აკონტროლებს ამას, კიდე რა სახელმწიფო ბანკის გაჩენა ახალი კორუფციული სქემების საფრთხეს შექმნის ალბათ. მე ასე არ ვფიქრობ. პირიქით, მე ვფიქრობ, რომ საქართველოში პრაქტიკულად არ კონტროლდება ბიზნესი. არც საბანკო ბიზნესი, არც სხვა სახის ბიზნესი. ამ მხრივ არსებობს ძალიან მწირი ნორმატიული კანონმდებლობა, ნორმატიული ბაზა და ეს არის ძალიან დიდი საფრთხის შემცველი. ნებისმიერი ბიზნესი, რომელიც ცუდად რეგულირდება, ის ხდება მტაცებლური. ჩვენი საბანკო სექტორის მაგალითზე, როდესაც მათ მაღალ საპროცენტო განაკვეთებს წინ არაფერი არ უდგას, ანუ არ არის შემაბორკებელი, შემაკავებელი მექანიზმები. თქვენ ახლა ახსენეთ წვრილი ბანკები, ხო? საქმე მაშია, რომ ჩვენი საბანკო სექტორი არის საკმაოდ მაღალი მონოპოლიზირებული. თქვენ იცით, რომ ორი უსხვილი მონოპოლისტი ყავს ო საბანკო სექტორს და დანარჩენი წვრილი ბანკები, ისინი ემორჩილებიან მათი თამაშის წესებს. რატომ? რატომ? იმიტომ რომ წვრილი ბანკები დამოკიდებულნი არიან სხვა ბანკებზე, ბევრ საკითხებში, ხო? ამიტომაც ფაქტურად გამოდის, რომ ამინს ქმნის საქართველოს საბანკო სექტორში მხოლოდ ორი ბანკი, ორი მსხვილი ბანკი, ის აწესებს საპროცენტო განაკვეთებს და ნებისმიერი არიან აღმენ თამაში. და ნებისმიერ შემთხვევაში მოსახლეობა მე თავარი რაც გამოიტანე ძალიან ფრთხილად უნდა იყოს, როდესაც კრედიტს იღებ და კალკულატორი მაინც უნდა გამოიყენო, გაარკვიო რეალურად რას ვთხოვენ. რა არის, იცით, მოსახლეობას იმდენი ხანი აკლდა მატერიალური დოვლათი, რომ ის მათ მაქსიმალურად ცდილობს ახლა აღიდგინოს აი ეს დანაკლისი და შეივსოს და აღარ უყურებს იმას, თუ რა წერია საკრედიტო ხელშეკრულებაში, ოღონდ თანხა აიღოს და ოღონდ რაღაცა შეიძინოს. და ხშირ შემთხვევაში ავიწყდებათ ხოლმე, რომ შენ იღებს ხვის ფულს,
მაგრამ უნდა დააბრუნო შენი ფული, შენი ჯიბიდან ფული და თანაც გაზრდილი პროცენტებით. ამიტომ ერთადერთი რჩევა იქნება, რომ ყურადღებით წაიკითხოს ყველამ საკრედიტო ხელშეკრულებას. ძალიან დიდი მადლობა ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი დია ელიავი იყო ჩვენი სტუმარი, მატრიცა თანდათან ბოლოსკენ მიდის, თუმცა დასრულებამდე კიდევ ერთი რუბრიკა დღის სიტყვა და ეს სიტყვა ამჯერად პრემიერაა. მიზეზი მარტივია, მეცხრეულზე დღეს ერთდროულად სამი გადაცემის პრემიერა შედგება. აქედან პირველი ახალი დილა, როგორც სახელიდან ჩანს უკვე იყო, თუმცა წინ კიდევ ორი ახალი პროექტი გელით. 10:00-ზე ეთერში ეკავერიზის მთავარი კითხვა, მანამდე კი მატრიცის დამთავრებისთანავე. ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, რომლის სტუმრები დღეს ფილოსოფოსი ზაირალ შათირიშვილი და ჟურნალისტი ია ანთაძე იქნებიან. ზუსტი დიაგნოზის დადგენას უსურვებთ. მატრიცა კი ამით დასრულდა. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ 7-ზე. ნახვამდის.